სიკვდილზე რომ გაარკვიო რამე, უნდა შეხვიდე და გამოხვიდე. ეგ ძალიან რთული რამე არის. ვინც მოკვდა, ის არ მოდის. ამდენად ჩვენი წარმოდგენები გვაქვს სიკვდილზე და ჩვენ გვაშინებს სწორედ ჩვენი წარმოდგენა სიკვდილზე. ჩვენ სიკვდილს ინდივიდუალურად წარმოვიდგენთ ყველა და ყველას აქვს ესეთი გაგება, რომ სიკვდილი არის ისეთი რამ, რომელიც არარასთან არის წინაყარი და ესეც შემოდის გამოცდილებიდან, ემპირიული გამოცდილებიდან. ჩვენ ვხედავთ, რომ ადამიანი დადიოდა, ცოცხლობდა, მიდიოდა, მოდიოდა, უცებ წაიქცა და რას ვხედავთ კიდე? ყველაზე საზღარ საშინელ სურათს. მიწას ვაყრით მას. და ეს ფაქტურად იგივე არის სხვა სასოციო ფორმასაც, რომ ესე ვექცევით, ზაღლი იქნება ეს თუ საქონელი ქათა, იმასაც მივაყრით მიწას, ლეშს. და თითქოს ადამიანი გათანაბრებულია სხვა სასოციო ფორმასთან სიკვდილი, აი მიწას ებარება ყველა. და დამამცირებელი ის შემოდის. ეს ჩვენი ოპიტი არის და რო გამომოდიხარ მე იცი რაზე ფიქრობ? აი ეხლა საწავითა და გაშინებს რა წარმოდგენა, რომ მიწაში ჩაწვა კაცი. აა საჭმელი არც ასმელი როგორ იქნება და წდება აქ აზროვნება, ვერ წდება ამას, ამ ფენომენს აზროვნებით ვერ ვაღწევთ. ჩვენ რაღაცნაირი მედიტაციებით და კვლევაძიებით, ისე ლოგიკური ოპერაციებით გადის ფილოსოფოსები და იდეალისტები იმაში, რომ ადამიანის დასასრული აი ეს უაზროდ არ უნდა იყოს. და ლოგიკურ ოპერაციებს ეფუძნება თქვათ სულის უკვდავება. ლაპარაკი არის ფილოსოფიის ისტორიიდან, მოაზროვნები, რასაც იკვლევენ. ეს ყველაფერი არის აბსტრაქტული მიჯელობა, ღრმა ინტელექტის ის არის, რომელიც მიდის და ამას ერთგვარად ოპტიმისტური ის ნოტები შემოაქვს, რომ არა, ასე არ შეიძლება ადამიანი ასეთი საოცარი არსება, ესე ამთავრებდა სიცოცხლეს და აქვე პასუხს ცემენ. არა, გრძელდება სიცოცხლე, მაგრამ როგორ დაანაირად ეს ფილოსოფოსმა ვერ მიაკლო. ამიტომ საჭირო იყო ამ ამბის რეალურად შემომტანი. ადამიანმა ეს ვერ გააკეთა. ვინც წავიდა არ მოვიდა. თორე ყველაზე კარგი იქნებოდა წარსული ადამიანი შემოვიდეს ცოტა ხნით, დაველაპარაკო სად იყო და ისევ წავიდეს. ესეთი რამე არ მოხდება, ხომ? არც მომხდარა ისტორიაში. ისტორიაში მომხდარა და სასწაულებრივი ისენი ფენომენები იყო, რაც უკავშირდება მკვდრის გაცოცხლებას. მაგრამ ისტორიაში არ ყოფილა ამოთხარო მიწიდან ვიღაცა და მერე ამოთხრილი მიწიდან გააცოცხლა. ქრისტეს ლაზარე მიწიდან კი არ ამოუღია, 2 მეტრიანი მიწიდან. აკლდამაში იყო დასვენებული და ლოდი ქონდა მიფარებული და გამოდიო უთხრა. ესე რომ ეს მაინც საშინელი იმას წარმოშობს და ძველ რომეებს მითებში, ლეგენდებში, რელიგიაში, ეგვიპტურ რელიგიაში გავრცელებული იყო მოსაზრება იმის შესახებ, რომ ადამიანი სული არ კუტება. და სხეულის დაბალზამირებას იმიტომ ახდენდნენ, რომ როდესაც იქნება სული შემოვა სხეულში და აღსდგება. და ეგვიპტის ფარაონები მოიხსენებათ მუმიებად რო იყენებდნენ ამას, რა არის მუმიის წარმოშობის ისტორია. ნუ ქრისტიანებს ეს ხანაირად ესმით, იმიტომ რომ ქრისტიანული ცნობიერება მიიღო ინფორმაცია უკვე იქითა ქვეყნიდან. ესე იგი ლაპარაკი იქითა ქვეყანა უხილავი, ჩვენთვის უხილავი. ჩვენი გონება არ წდება და თვალი სამყაროს, ხო, ყოვლის მომცველი სამყაროს ჩვენ მოვიაზრებთ, ჩვენი ან თვალებით აყურებით, ჩაკეტილი ვართ მაინც და ამბავი მოდის იქიდან ხორჩესხმული ადამიანი სადღაც აგერ 2000 წლის უკან მოესწრო თაობა, გარკული პლანეტის თაობა მოესწრო. უბრალოდ მაშინ არც კომპიუტერი იყო, არც ვიდეო რომ აღებეჭდათ ესე და ჩვენამდე დაეტოვებინათ ეს მასალები. მაშინ არაფერი არ იყო. არ იყო ელემენტარული კომუნიკაცია, იყო ხელიდან ხელში გადადიოდა წერილობით. თქვათ, მაცნე იყო ცოცხალი და მიიტანდა ამბავს. ან დიდი გაეტანათ იმისთვის პაპირუსი. სტამბა არ იყო, ქაღალდი არ იყო. და ასეთ პირობებში თუ რატომ მოვიდა მაცხოვარი და არ მოვიდა მაგალითად ასეთ პირობებში? პლანეტას ახლა ძალიან ძლიერი ტექნიკური აღჭურვილება აქვს. იესო ქრისტეს ხო შეეძლო არ მოსულიყო 2000 წლის უკან და მოსულიყო აი ახლა თქვათ და აქედან დაწყებული ხო წელთაღრიცხვა და მომწერო ყოფილიყავით ჩვენ აი ესეთი სუპერ განვითარებული პლანეტა არის და აღიბეჭდებოდა ხო ყველაფერი, სასწაულებიც, ყველაფერი და ამ მაგარი აპარატურა გვაქვს. ეს საიდუმლოებაა, მე არ ვიცი რატომ ყოფილიყო, მერს კი შეუძლია ეს, მაგრამ რატომ დაუშვა რომ მოსულიყო ისე დროს, სადაც არც ფოტო არის და უფრო მეტი მხატვარმაც კი არ აღბეჭდა იესოს სახე. არა და მხატვრები იყო. მხატვარს არა აქ აღბეჭდილი პირველი საუკუნის მხატვარს და ძალიან კარგი მხატვრები იყვნენ. და შემოგვინახა ხო ისტორიამ ძალიან ბევრი მოქანდაკეების ნამუშევრები, არა თუ პირველი საუკუნის, არამედ მე-6-ე, მე-5-ე, მე-4-ე, მე-3-ე, მე-2 საუკუნის
რომაული პორტრეტები თითქმის ყველა რომაელი იმპერატორის პორტრეტი შემონახული არის კოპიებით არის გათხრების არის მოაზროვნე ხალხის ის არის შემდეგ მხატვრების ფერმწერები იყვნენ პირველ მეორე საუკუნეში ისე კი არ არის უბრალოდ ზეთის სახებავები არისო მეორე მოხდა ზეთის სახებავების აღმოჩენა ეს უკავშირდება ნიდერლანდურ სკოლას მე-15 საუკუნეში ძმები ვანეიკებმა გამოიგონეს ზეთის სახებავები და ფერწერა როგორც ასეთი სრული სიტყვით ამუშავდა მაგდროს მანამდე იყო კაუსტიკა ესე კვერცხის სააღებავებით კედელზე და ლოკალური ფერები იყო თუმცა მაინც რო გადახედავთ ის აი მოხატული რო იყო თქვათ კრეტამიკენის კულტურაში ეს ესენი კედლები შემდეგ ნაკეთობები ეგვიპტური მე-7 საუკუნე მე-6 ეს არქაულ პერიოდში ვიზახი და აქეთ უკვე ბერძნული მასი ისეთი მოხატულობა ვაზებზე ყოფით ის იყო ყოფითი გამოყენებითი წინაპლანზე დაზგური ფერწერა არ არის, არის მონუმენტური, მაგრამ ფერებს აქვს ძალიან ისეთი ხასიათი. ეს თუნდაც მე-11 საუკუნეშიც, მე-12-შიც, აღორძინების, ადრეაღონძრელების ეპოქაშიც ფერწერა ისეთი დონის არისო. თუ არ არის ზეთის საღებავები, დაზგური ფერის არ არსებობს. ხატვარი როგორც ასეთი, ხატვარი რომელიც ნიჭიერია და რომელსაც შეუძლია ფოტოგრაფიული სიზუსტით გადმოიტანოს პიროვნება და დახატოს კედელზე და რაღაცა და ისტორიამ შემოგვინახოს უცნაურია იესო ქრისტე არავის არ დაუხატია. არ არის მაგის პორტრეტი. და სენეკასი არის. სენეკა ზუსტად არის იმ პერიოდის. დაბადებულია ზუსტად მე-4 საუკუნე ძველ წელთაღრიცხვით. იესოც ესე იბადება მე-3 საუკუნე ძველ წელთაღრიცხვით და 30-ში არ და 23 წლის ასაკში, ხომ? სენეკა იბადება მე-4-ში, მე-4 საუკუნეში და გარდაიცვლება 70 წელი თითქმის, ხომ? ცოტა აქ 65-ში. 65 ქრისტე უკვე 30 წლის ვარცმული არის და აღდგომილი. სმენოდა სენეკას. სენეკას პორტრეტი არის შემონახული. ძალიან მაღალ დონეზე. და ისმის კითხვა, მოქანდაკეს რატო არ შეეძლო შემოენახა ასეთი რეფორმატორის, თუნდაც დავტოვოთ რეფორმატორად, ხო, იესო? მართლაც შეძრა მაგან რაღაცა. ჯერ ერთი არც ერთ ადამიანს ისეთი რამე არ გაუკეთებია, როგორც მან გააკეთა. ადამიანურ დონეზე რო განვიხილოთ, დავანებოთ თავი, როგორ ერთი იყო. თუნდაც ადამიანური ფაქტორიდან. მან ნახე რაღაცა ერთმა კაცმა ერთ მეყურებული სოფლიდან შექმნა ძლავრი რელიგიური ის, რომელიც დღეს პლანეტაზე 2 მილიარდი ყავს მიმდევარი. 7 მილიარდი მოსახლეობიდან მიმდევარი 2 მილიარდი არის. ამავე დროს არის ძალიან ბევრი სახელმწიფოს ოფიციალური რელიგია და უდიდეს სახელმწიფოებისთვის. შექმნა განშტოებები. სამი უდიდესი. იუდაიზმი, თავად ქრისტიანობა, ესე იგი მართლმადიდებლობა, კათოლიციზმი, პროტესტანტიზმი, მისი ნაირსახეობებით. ნახეთ, რამხელა რეფორმატორი არის. გაუნათლებელმა კაცმა წინწკლებში ადამიანურ დონეზე რო განვიხილოთ, არა უმაღლეს დამთავრებულმა, ეს სენეკასაც არ გაუკეთებია. სენეკას მიმდევრები არ არის დღეს პლანეტაზე. მილიარდი კი არა. შეიძლება ვთქვათ 1000 კაციც ვერ მოძებნოთ სენეკა იცოდეს. საქართველოში შეიძლება ეს ბევრს არც კონდეს საკითხული სენეკას არც ერთი წერილი. და იესო ქრისტეზე ასეთუ ისე ისმენენ. ასეთუ ისე რაღაცა გაუგიათ. ხო, თქვათ ასეთი უვიცი თქვათ ბნელი ყრუ შეიძლება იშვიათად შეგხვდეს სადმე რომელ ქვეყანაში რომ ეს კაცი არ გაიგონოს. ეს ადამიანურ დონეზედაც ნახეთ რამხელა რამ გააკეთა ამან. გაუნათლებელმა, უდიპლომომ. აი ესეთი რამეა, ახლა ასეთ ადამიანს არ გაუკეთებია ხო? ესე იგი, ამას ვერ აჯობა ვერც ბუდამ ადამიანურ დონეზე და ვერც მუჰამედმა. ვერ აჯობა ახლა. ეს უფრო პოპულარული არის. მე ამას ამის კულტურასთან უფრო წილნაყარი არის, ქრისტიანობასთან უფრო წილნაყარია ყველა ევროპული, ესე იგი, პროგრესული შემეცნებითი ფორმები. როგორც არის ხელოვნება, ლიტერატურა, მუსიკა, ფილოსოფია, კინო, კინემატოგრაფია, ყველაფერი ამის უკავშირდება. აქაც აჯობა მან მუჰამედს და ბუდას. აი, ბუდისტური ჩვენ არაფერი არ ვიცით, ხომ ისე მაღალხარისხოვანი. რატომღაც მსოფლიო კულტურა ბუდიზმიდან არ ამოდის, არც მუჰამედიდან. სოფლიო კულტურა რატომღაც ამოდის ქრისტიანული ღირებულებიდან და მე უცნაური კიდე რა არის. ქრისტიანული სახელმწიფოებში უფრო გარბიან ბუდისტები და მუსლიმები ვიდრე პირიქით. ისევ ადამიანურ დონეზე ვიხილავ ამას, ნახე, აქაც კი მან პირველი ადგილი დაიჭირა. დავანებოთ, რომ ერთი არ არის. ესე იგი, თუ დავტოვებთ მაგაც როგორც ადამიანს, მაინც უდიდესი ადამიანია მსოფლიოში. ამან აი რამდენი ხანია პირველობას ინარჩუნებს. ამას პირველობა ვერანაირ ჩამოართვა. უფრო და უფრო მაღალ დონეზე, ხო? თუნდაც აი აკრძალულ ქვეყნებში, სადაც დაძლევდნენ, მაინც დომინანტობდა იგი.
აინ წავდა მას მიმდევრები. მიუხედავად ტანჯოთა ასეთი დევნა რო განეცადა ბუდისტებს ან ისლამისტებს ჩვენამდე ვერ მოახცებდნენ. თქვენ ხო იცით, დევნას ესენი არ განიცდიდნენ. ხოლოდ რელიგიურ სფეროში, რელიგიურ სამყაროში დევნას ქრისტიანები განიცდიდნენ. სხვა არავინ. აი მე არ მსმენია რომ ისლამისტებს დაასდებდნენ, ბუდისტებს დაასდებდნენ, დაასდებდნენ ქრისტიანებს. და მიუხედავად ამისა, მაინც 2 მილიარდი კაცი მიზდევს. ხო გეუბნებით, დევნა რო დაიწყოთ ბუდისტებს, ის ჭაჭანება არ იქნებოდა. არავინ არ გაყვებოდა მაგას შიშისაგან. ასევე ისლამისტებს. ისლამისტებს არავინ არ ისხმოდა თავზე. არც ერთი ქრისტიანული ქვეყანა არ აიყრებოდა და არ მიდიოდა მხოლოდ იმიტომ, რომ შენ მუსლიმი ხარ და უნდა მოკლა. არა. არც ერთ ქრისტიანულ ქვეყანაში მუსლიმებს არ დაზდევენ იმიტომ, რომ რატო გწამს მუჰამედი. აი აკაც პირველობს რა იესო რა, როგორც ჰუმანისტი, როგორც ადამიანი. ყველას უჯოკრავს რა. ყველა რელიგიას. აი დააკვირდით, აი ადამიანურ დონეზე ვლაპარაკობ, აი სხვა საკითხია ეს. ხო და აი ამ ადამიანმა, რომელიც ესე პირველობს, მხოლოდ ადამიანური ფორმით ერთმა განაცხადა, რომ სიკვდილი არ არის. მარტო ამან, სხვა არავინ. არც მუჰამედს უთქვეს და არც ბუდას. აი ამ გაღმერთებულმა, ან გაადამიანებულმა ღმერთმა მოიტანა ცნობა იმის შესახებ, რომ სიკვდილი დაამარცხა. ამ ინფორმაციას ფლობთ მე წარაფელს. და ფიქრი რა არის სიკვდილი უკვე მე? ვერაფერს ვერ მომიტანს, როგორც ვერ მოუტანა ვერც ტოლსტოის, აი თავის ცნობილი მოთხრობა ძმარო უკვდებოდა იმის იმაზე, მე განაზოგადა და ივანე ილიჩის სიკვდილი დაწერა, ეს ძმის სიკვდილის აღწერა ფაქტიურად. ძალიან შეშფოთებული იყო ეს და თავიდან მას აინტერესებდა, როგორც ბავშვაც დედა რო გარდაიცვალა, ეს აღწერილი აქვს მას ყრმობა, ბავშვობა და სიჭაბუკე, ესეთი წიგნი არის. ტოლსტოის მთელი თავები აქვს მიწყნილი. სხვათაშორის ტოლსტოი ძალიან დაკავებული იყო სიკვდილის თემით. ყველა მის ნაწარმოებებში, რომანში, მოთხრობებში არ არსებობს გმირი, რომ აი ამ პრობლემას არ უტრიალებდეს. ან დისკუსია არ იყოს, მაგალითად იგი ომი და მშვიდობაში კარატაევი ესეთი გმირი არის, ლაპარაკობს ამ რელიგიურ რაღაც იმ თემებზე და სიკვდილის სიცოცხლეზე. იგივე ჰაჯი მურადი ლეტოცოის აღარ ლაპარაკობ მის აღსარებას. ამას მეტად აინტერესებდა ეს თემაც და ვერაფერს ვერ მიაკლო. სასაცილოა თეოლოგიური ძიებებით, აი სპეკულაციით რა უნდა გაიქო? ვერაფერი. ჩვენ წინ სახეზე არის რა? ადამიანი, რომელიც წაიქცა, გააშეშთა, გაახმა, გააიფშიკა, გამოხმა, უცებ და წამებში გახრწნა იწყება და იძულებული ხარ მიწა მიაყარო, თორე მოიწამლები. იმის გამო რომ არ მოვიწამლოთ და არ გავრცელდეს ჭირი და ეპიდემია და არ იქცეს მე არ გადაიზარდოს პანდემიაში, ჩვენ მიწას უნდა მივაბაროთ, ასეთია წესი. სხვათაშორის ეს წესი ღმერთმა დაგვიბარა. და უთყვარია, ყველა ასრულებს. ყველა ეკამათება ღმერთს და ღმერთის იმას ასრულებენ. ხო, მიწა ხარ და მიწად მიიქცევი. და თელ ლევიტელებში ეს დაწრულებით არის აღწერილი, როგორ უნდა მოექცე მიცვალებულს. ეს რიტუალები. ნახეთ, ხო ვაგინებთ ღმერთს, იმის კანონებს ყველა ასრულებს. აბსოლუტურად ყველა, ყველა. მე შუათი გამონაკლის გარდა, რომელიც წვავენ ადამიანებს და ძველი ველური ტომები ან კიდე ჭამენ. მაგაზე არ ელაპარაკ კანიბალისტებზე და იმებს. მერე 100-ს ჭამა რომ არ შეიძლება, ესეც ღმერთმა გვითხრა. არა კაც კლა ასევე. და ასევე არ შეჭამოდა. ყველა ადამიანი ეს კრიმინალი იქნება თუ არაკრიმინალი, კაცის მოკვლას მაინც განიცდის, რომ შემოაკვდება. აი ესეც რაღაცაზე დამაფიქრებელია, ხო, რომ როგორ მუშაობს ეს ღვთიური კანონები, თუ ეს არ არის ღმერთის მიერ აბსოლუტურად ბოძებული კანონები და აბსოლუტურ იმას არ ატარებს ხასიათს. მაშინ რატო განიცდის ყველა თანაბრად ამას? და ყველა ქვეყანაში ესეა. ესე იგი, რა მინდა ვთქვა? შიში, სიკვდილის შიში, სიკვდილის ჩვენ სპეკულაციებით ვერაფერს ვერ გებულობთ, უფრო და უფრო ამაზე რო ფიქრობთ, უფრო შეიძლება მეტად ვერც დავძლებთ ამას. ეპიკურეს გამოთქმა ცნობილი, ალბათ იცით რომ როგორ მოხსნა მან ერთი შეხედვით შიში, მან თქვა რომ სანამ ჩვენ ვართ, სიკვდილი არ არის. როცა სიკვდილი მოდის, ჩვენ აღარ ვიქნებით. აქედან რატო გვეშინია? სანამ ვართ, სიკვდილი არ არისო. როცა ისმო, ჩვენ აღარ ვიქნებით. მან დასახა სიკვდილი როგორც სუბიექტი და თავისი ფილოსოფიით ეს სუბიექტი გააქრო. აქედან სწორია, ხო? თუ სიკვდილი სუბიექტია, მაშინ უნდა შევებრძოლო მას, ჯერ სანამ მე ვარ, სიკვდილი არ არის როგორც სუბიექტი და მე რომ მოკვდები, სიკვდილი როგორც სუბიექტი მე აღარ მეხება. და ეს მატერიალისტი იყო მეც ეპიკურე, ხომ? ანტიკური გააგებით, ეს მართლაც მატერიალიზმის აგზელებს დემოკრიტესა და იმის ხას. თუმცა ბოლომდე ესეც
ვერ გავიდა მას, ესეც უტრიალებს იმას, ეს კაცი რომელიც ესე გვეუბნება, მაშინ მორალი, მისი მორალი, ეთიკა და დაგვიდო საფუძვლად და აცხადებს მორალს უმაღლეს იმად გამიგე, რომ ეს არ შეიძლება ამორალისტი იყო, გამკვირვებია რა, თუ სიკვდილის მერე მე აღარ ვიქნები და აქედან შიში არ მექნება სიკვდილის და სანამ მე ვარ, შიში არ უნდა მქონდეს, იმიტომ რომ სიკვდილი არის, ეს ლოგიკური ოპერაცია, მე არ მამშვიდებს. სანამ მე ვარ, სიკვდილი მაინც არის. ჩემში ეს, ცოდვის შედეგად. მე ვარ, ესე იგი სიკვდილი არის ჩემში. ქრისტიანობის უცხანარად პასუხსემს ამას. ეპიკურე, მე რომ გადაცებული ვიყავი ფილოსოფიით და როგორც იტყვიან, ზედმეტად გადაცებული დავამატებ, ხიბლავდა ესეთი თქვათ გამონათქვამები, მარკუს ავრელიუსი, სენეკა, მონტენი, პლოტინი, ეპიკურე როგორც გითხარით, სოკრატე, ხო და აი ესეთი თქმა იმისა, აფორიზმისა, მოკლე ბრძნული გამონათქვამია, ხო აფორიზმი, აფორისტიკა. ეს არის შეკუმშული ფორმით ღრმა სიბრძნე. აი, რო დავფიქრდი ამაზე, თითქოს პატარა ხნით ცოტა შევკაიფთი. უჰ, რომ ეშინოდა. აა, სანამ მე ვარ, სიკვდილი არ არის. როცა სიკვდილი მოვა, მე აღარ ვიქნები. კი, მაგრამ პრობლემა იმაშია, სწორედ რომ მე რო ვარ, თანამდევი პროცესია ჩემი. მე მდევ სიკვდილი. მე სწორედ იმაშინებს, რომ ჩემში ესა. ჩემში რო არ იყოს, შიში არ მექნება. აი, ეპიკურემ რა გაუშვა მხედველობიდან და ვინ ამიხილა თვალები? ქრისტიანობა. ქრისტიანობა ხომ ერთგვარი ფილოსოფია, მაგრამ არასახელმძღვანელო ფილოსოფიური, ეს სიცოცხლის წიგნია. მოიცავს ის ყველა სიბრძნეს და ეს ნაწილიც არის ცხოვრებისეული სიბრძნესაც. ქრისტიანობა მეუბნება ბიბლია რომ შიში იმიტომა გაქვს შენ რომ მოკვდი სამაში და სამშვინველი დადიხარ. და არის ქრისტიანობა გვეუბნება სიკვდილი და ადამიანს ეუბნება. შენ მოკვდები თუ ამ წეს ესე აღთქმას პირობას ჩემსას მოცემულს ღმერთი იძახის ადამიანის მიმართ დაარღვევ. დაარღვია რა მართლაც შეშინდა ადამი და სიკვდილის შიშისა გამოიმალება ღმერთს. ამ დროს მკვდარია იგი. უცნაურია ხო? ესე იგი ითმის სიტყვა, ორი სიცოცხლის მატარებელი ვიყავი ჩვენ სამოთხის ბაღში? არა და არა. ჩვენ ერთ სიცოცხლეს ვატარებთ. ძალიან ძნელია ადამიანი შეიმეცნო მეთქი და არა მარტო ადამიანი, მე გავარცელე ეს ყველაზე ხო? ცნობილი ის არის გამოთქმა რომ თითქოს იცი შემეცნებულია სხვა დაბალი ფორმები ძაღლი. მე მეც გეტყვი სიცოცხლეს ვერ შეიმეცნებ. გამორიცხეთ ეგა. არავინ არ თქოს რომ ბოლომდე იცნობს თქვათ რომელიღაცა საცოცხლო ფორმას, თქვათ ძაღს, ცხენს. არა. ჩვენ ვიცით მისი რაღაც მდგომარეობები აღწერილი გვაქვს და მოკლედ მეორდება სტერეოტიპული მოქმედებები გვაქვს ჩვენ შევსწავლილი. მაგრამ თუ საკუთრივ ის რა სიცოცხლის ატარებს, რა დონია, მე ფორმაში ცხადება, მე არ ვიცი. და ადამიანი მით უფრო უფრო რთული არის. მე არ ვიცი ადამიანი კი ვისწავლეთ ბევრი რაღაცა თითქოს აი მეცნიერ ფსიქოლოგი, მაგრამ ბოლომდე მაინც არ არის შესწავლილი ეს. ძალიან ბევრი თეორიები დაიყარა გულის გასამაგრებელი. ათასნაირად მამამ თითქოს ათეიზმიც მოდის და გვეუბნება არაფრის არ უნდა გეშინოდეს. როგეშინია? და სახეზია შიში ტყებინების მერ დროს. ელემენტარული, აი ელემენტარული იმას შემიძლია შევამოწმო ადამიანს. ადამიანს ეშინია უბრალოდ თამამად თქვას ტელევიზორში რაიმე. მიუხედავად იმისა, არავინ არ მოკლავს დახრეტა არ არსებობს, მაგრამ რო დაჭდება კამერასთან, კამერა არის თითქოს რო შიში იპყრობს ამაში და რასაც ფიქრობს იმას არ იძახის. ან ფილტრავს. ცენზორი ყავს შინაგან. ესეც დამანდასტურებელია. შიშისა რომელიც სიკვდილთან არის წილნაყარი. ასე რომ კვდომა ინფორმაცია როგორც ასეთი ღმერთმა მოგვაწოდა. და ეპიკურე ტყვილა გვატყუებს ჩვენ, როცა მეუბნება რომ სანამ მე ვარ სიკვდილი არ არის. არა, პრობლემა ის არის მე რო ვარ სიკვდილი არის. თავად ჩემი ყოფნა ეს სიკვდილის ტარება არის. შიში მაქვს მე და სწორედ ამის მე მოკვდი, მაგრამ ინფორმაცია დარჩა სამშვინელის მეშვეობით რომ ახლა შეულსაც ემუქრება ჩემი წასვლა. და რამდენ ხანი იქნებოდა ადამი ამ მდგომარეობაში აღწერილი არ არის 930 წელი დაყო ცხოვრებაში, მაგრამ დარწმუნებული ვარ სულ ელოდებოდა და ელოდებოდა ამას. იგი ხომ მართლაც მოკვდა სულიერად. კავშირი გაწყდა ღმერთთან და კვდომა ეგ არის. ჩვენც ახლა რატო ვართ მაგ დღეში? კავშირი ჩვენ არ აგვაქვს ღმერთთან რა. პრობლემა ეგ არ არის. როცა კავშირი არ აგაქვს პრეზიდენტთან. შვილი ხარ შენ იმის და არ აგაქვს კავშირი პრეზიდენტთან. გადაგდებული ხარ შენ. ვისაც კავშირი აქვს პრეზიდენტ, ის კარგად არის. ხომ? აი, ბერა კარგად არის. კავშირი აქვს მამასთან. შენ არ ახარ კარგად, იმიტომ შენ კავშირი არ აქვს ივანიშვილთან. აი, ეს მეტაფორა თუ გამოგვადგება ჩვენ,
გამოვიყენოთ ილუსტრაციით, რომ კავშირი არა გვაქვს. აი პავლეს და იმებს უკვე იმ ხალხს კავშირი ჰქონდათ. ადამს კავშირი ჰქონდა და მე გაწყდა. და ყველაზე მეტად შეგნებული სწორედ ადამს აქვს რა? იყო იმასთან და მე აღარ არის. ისევე როგორც ახლა შენ კავშირი ჰქონდეს ივანიშვილთან, თელ ბლაგასასტაენეში იყავი, ერთი წელი, ორი წელი და უცებ კავშირი გაწყდემით რომ დაშორდი. ხო აღმოჩნდები ცუდ დღეში. და ის კეთილ დღეობლ ბლაგასასტაენი შენ აღარა გაქვს. მაგრამ ინფორმაცია გაქვს, რა მდგომარეობაში იყავი იქ, რა დაკარგე შენ უფრო კარგად იცი. ჩვენ ახლა არ ვიცით იმის გამო, რომ ჩვენ კავშირში არ ვიყავით არასოდეს, ჩვენ ინფორმაცია გვაქვს. და ამიტომ გჭირდება ჩვენ რწმენა. მაგალითად ადამს და ევას რწმენა არც და ჭირდებოდა, მე მგონი. იცოდნენ და მათ გამოყვათ მეხსიერება, გამოყვათ სამშვინველი. ხო, რატო ვიძახთ იმას, რომ ადამიანი იმდენად რთული ფენომენია, როგორ არის, რომ ერთდროულად, ესე იგი, მოვკვდი მე? მაგრამ დავდივარ. ხო, ასე ვერ გაუგია ბევრს, ესე იგი, როგორი სტრუქტურით ავარ მოწყობილი მე როგორც ადამიანი? ხო, არის გამოთქმა სულიერება, სულიერება. აი, როგორ გავაგებინოთ ადამიანს, რომ იცი რა, ის კავშირი ღმერთთან რო გაწყდა, სწორედ ის სულის მეშვეობით იყო და რა შემოვიდა ახალი ინფორმაცია, ახალი აღქმის თანახმად, აი ეს არის გასარკვევი. რატო ლაპარაკობს იესო ამდენს მაღლიდან შობაზე და დაბადებაზე და განსაკუთრებულ ადგილსაც გამოყოფს სულიწმინდის მეშვეობით დახარებაში? ამ ერთი ხომ ადგილი არის, იოანესთან არის, ხომ გახსოვთ ეგა? ესე იგი რა არის ეს, ჩავთვალოთ ეს მეტაფორად, ზღაპრად თუ რა არის? და რატომ არ არის ეს წამოწეული მაღალ დონეზე, რათა ამის მეშვეობით ჩვენ გადავლახოთ ის შიში და არ იყოს ფილოსოფიური, ვთქვათ, მაქსიმა იმისა, რომ სანამ მე ვარ სიკვდილე, როცა მე ვარ და აქედან რა გეშინია სიკვდილის, ბიჭო? გეშინია? შენ ხარ, დღეს ხარ, ხვალ ხარ, შიში არ უნდა ქონდეს. და როცა სიკვდილი მოა, შენ აღარ იქნები. მოდი დაიმშვიდე თავი ახლა. საინტერესო ეპიკურე დაიმშვიდა თავი ამით. ეხო ტყუილი არის. აი სწორედ იყო ეს სტოიციზმის ის, რა ნახეთ, სტოიციზმი რომ ყალბი მსოფხედველობაა რა. აი უნდა გამაგრდე, რა უნდა გამაგრდე, ის უნდა გამაგრდე. ქრისტიანობა კი სტოიციზმთან შედარებით ძალიან უძლური და სუსტი ხალხის ის არის თითქოს. ეს არის მარქსმა და იმაც რო დაენახა და წაიკითხა. ქრისტიანი ესე იგი ყველაზე მშიშარა, ყველაზე სუსტების რელიგია რა, რომ მათხოვრების და გაუბედურებული ხალხის. ცდებიან. არ არის ეს ესე. ეს სუსტების კი არ არის, ეს ნამდვილი არის, ნამდვილი ინფორმაცია და მე რატომ არ არის სუსტი ადამიანი? ვინ არის ძლიერი რო? დღითი დღე როგორც თქვი, ჩართული საათია და ყოველი დღე და საათი ცუდი კვდომა არის. ესე იგი მიწიერი სამყაროს დატოება, ის სამყარო რომელსაც ჩვენ შევეჩვიეთ ბავშვობიდან, შევესისორცეთ, შევიტყვარეთ ნივთები, საგნები, ფაუნა, ფლორა, ადგილი ჩვენი, რომელიც ის გაცნებაც მოიგონეთ სამშობლო და გვენანება იმის დატოება. და ათათ ათას თეორიებს ვიგონებთ, რომ გადავიტანოთ მიტოვება. ხო, რა არის ეს თეორია? აი თუ ქუჩას დაერქმევა შენი სახელი, შვილი თუ დარჩება შვილი, ეს ყველაფერი ილუზია. არსად ბიბლიაში მსგავსი რამე არ წერია. რავი, ადგილებს ვეძებ რო თემე ყველა თემებზე, ხო, ამაზე, გაყვების სიმფონიას და ყველა თემას თემატიკური წიგნიც არის, ხო, ბიბლია ესეთი და გვაქვს. აი არსად არ ოფილ ეს, რომ იცი შენ იმედი გექნება, აი უკდავი იქნება შვილი რო დარჩა შვილი. არა, ეგრო იყოს მაგას რა ჯობია? ეგრო ერთადერთი ნამდვილი ჭეშმარიტება იყოს, დამთავრდა ჩვენი საქმე. სამშობლოს ვენაცვალე რა. დებილი უნდა ვიყო მე. რო აი კაცი რომელიც მიბელტვი უკდავებას და არა მარტო მე ყველა, იცი რა, მოწდები სამშობლოს და დამთავრებულია. ხო, უკდავი აღარ ახარ. და აი მან როგორი ის იყო თეორიები, იცი რომ გადავლახოთ ეშიში. ეს ყველაფერი არის სიყალბე. ეს ყალბი თეორიებია. აი ნამდვილი ინფორმაცია მოგიტანა ღმერთმა. განკაცებულმა იესომ ნამდვილი ინფორმაცია მოიტანა. რატო ვარ შეშინებული? რატო ვარ ამ დღეში? რა არის სამშობლო? კარგად განმარტა ღმერთმა. ადამს და იმას როგორ უთხარა? ეს სამწუხაროდ კაცობრიობამ დაივიწყა და ეგოისტური ინდივიდუალური ფილოსოფია ამუშავდა. კაცობრიობის უდიდეს უმრავლესობას ეგოისტური ფილოსოფია აქვს ყველას. აი ეს კიდე ზოგად საკაცობრიო ჭეშმარიტება არის, ბიბლიური ჭეშმარიტებები და ჩვენ ასე თუ ისე მე შენივითებული ვარ გვიჭირს განშორება, ხო? და ჩვეულებრივი ბუნებრივია ამ მდგომარეობა, როცა ადამიანს სევდით ემშვიდობები, რაც უფრო გაურკვეველი ხარ ამ საკითხში, უფრო ცუდად ხდის ადამიანის გარდაცვალება. უნდა გაერკვი ამ საკითხში. გონებით ვერ წვდებით, ვერცეთი ფილოსოფიური თეორიებით მიუსადაგ ვერა. აი ყველაზე უფრო ყველაზე ახლოს ამ საკითხთან, უფრო რბილად რო თქვა და უფრო მკაცრად ჭეშმარიტად მივიდა ახალი აღთქმა. იესო ქრისტე. იესო იყო პიროვნება, რომელმაც ეგ პრობლემა გადაჭრა. კაცობრიობის თავსატეხი პრობლემა გადაიჭრა.
გაგვაგებინა რამოდენიმე რამ. პირველი, სამყარო ვინ შექმნა. შემდეგ, ადამიანი როგორ გაჩნდა. ადამიანი სად იყო თავიდან და სად აღმოჩნდა. მერე ადამიანი რატომ არის ამ დღეში? რატომ არის ტანჯვა, წამება? რატომ არის კუდომა? მაგრამ ამავე დროს ვაჩვენა, რომ ეს მდგომარეობა არ არის საბოლოო. საბოლოო მიზანიც არის და გამარჯვებიც გვითხრა. ისეც გვითხრა, რომ კუდომა არ არის როგორც ასეთი. ეს უბრალოდ არის შემოვლითი გზით სიცოცხლეში შესვლა. შემოვლითი გზა იმიტომ, რომ ცოდვაში ხარ. როგორც უდაბნოში ერთ-ერთი წინასახე ამ ცოცხალი ადამიანისა, დომისა და შესვლის მარადისობაში არის უდაბნოში ხეტიალი. წინასახე და მეტაფორა. ხო, ამიტომ ცოდვაში ჩავარდა თუ არა ერი და 40 წელი ხეტიალის. აი სწორედ ეს ახლა ჩვენ, მაგრამ ისინი ისევ შევიდნენ ქანაანში. 40 წლის ხეტიალის მერე შედიან. აი ასევე ჩვენ ამ 40 წელი იქნება 60, 70, 80 თუ 90 ხეტიალობთ ამ უდაბნოში. და ამ ხეტიალის შემდეგ თუ იწამებ იმას და ხეტიალის დროს ღმერთთან იქნები, შენ შედიხარ ქანაანში, ვითარცა ის ერი შევიდა. ხო, მეტაფორულად ხმარობ, ესე იგი ჩვენ შევდივართ მარადისობაში და რომ ცოდვა არ ჩავარდნილიყავი, ჩვენ არ გავივლიდით უდაბნოს. ესე იგი არ შემოვიდოდით. სიკვდილი არ შემოვიდოდა. 60-ის ბაღში მოხდებოდა გამრავლება კაცობრიობის. მაგრამ არ მოხდა ჩვენ და სამწუხაროდ ჩვენი უტვინობისა გამო. არა ადამიანის უტვინობისა გამო. არამედ ჩვენი უტვინობისა გამო, ესეც ძალკე გაუგებარია ბევრისთვის, რაშვაში ვარ მე. სად მე და სად ადამი. აი ეგ არის გაურკვეველი. ადამიანური თვალსაწიერიდან, მაგრამ გარკვეულია ღმერთიდან. ღმერთის მოწყობილი ადამიანი უფრო რთული სიცოცხლის ფორმაა, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია, ვიდრე ფსიქოლოგებს. ფსიქოლოგია ცხობს სოფხედველობიდან ამოდის, არის მატერიალური სოფხედველობა, არის ფსიქოლოგია, არის იდეალისტური და არის ეგენიც არიან ფილოსოფიური საფუძვლებიდან ამოდიან ფსიქოლოგები, ხო? და არ არიან ერთხელ და სამუდამოდ მოცემული ისეთი ფსიქოლოგი, რომელიც ყველა დროის და ყველა ემაში აღიარებული ჭეშმარიტება იყოს, როგორც ფილოსოფოსი არ არის ასეთი. იმიტომ ადამიანი ნაკლოვანი არსება არის და ყოველთვის ის უფრო აღწერს თავის განცდებს და თავის აზრებს. მოაქცევს ციგნად და მე ჩვენ გვაკითხებს და გვახვევს თავს. მე ვერც ერთი ფსიქოლოგი ვერ მიშველის, მე ვერც ერთი შეგონებებით. მე ვარ ერთადერთი და განუყოფელი 7 მილიარდში, როგორც თქვენ. 7 მილიარდში მე ვარ უნიკალური. 7 მილიარდში თქვენ ხართ უნიკალური. არ მეორდები მე არსად. არს თქვენ მეორდებით არას როგორც ინდივიდი და როგორც სიცოცხლის რაობა, არსი. ფორმა მეორდება. ფორმით მე მგავს ჩინელი, მონგოლი, ხო ვთქვათ ინგლისელი, ძალიან ახლო მდგომი კავკასიელი, ჩე ირანელი, შეიძლება ჩემი ფორმა ბევრგან იპოვოთ და შეცდეთ, რომ ეს კაცია. მაგრამ დააკვირდე, აა ეს არ შევცდი. მაგრამ სიცოცხლით, რაობით, აი არსით მე ვარ ერთადერთი და განუმეორებელი. თქვენც ხართ ერთადერთი, როგორ შეიძლება ეს ერთადერთი და განუმეორებელი იყოს მოკვდავი? აი რის რა აზრი აქვს უმიზნოა მაშინ ყველაფერი? აი ეს ინფორმაცია, რომელიც ჩვენ მოგვივიდა და რატომ არის ჩემთვის მისაღები და საინტერესო, არა მარტო საინტერესო, ხო ეს ცოტა ისეთი სიტყვა არის, არაზუსტი. ეს ჭეშმარიტი რა. რომ ამის იქით უკვე რაზეა ლაპარაკი. დადასტურებული დოკუმენტურად, ფაქტობრივად და ჩვენ იმაზედაც ვლაპარაკობდით, ესეც საიდუმლოებას წარმოქმნით. ხათაშორის ჩვენ საიდუმლოების ტყვეობაში ვართ. ხო, მთელი სამყარო ეს საიდუმლოებით არის მოცული და როგორ ტრაბახობთ თვითონ? არაფერი არ ვიცით ჩვენ და რამდენი რამე დამალულია. ადრეც გითხარით მეორე ჯულის კანონის 29 თავის 29 მუხლი პირდაპირ ჩაწერილი ეს, რომ რაც დაფარულია და დაფარული ყოფილა, ესე იგი რაღაცა არის დაფარული. ის არის ღმერთისთვის. და რაც განცხადებულია, ის არის ჩვენთვის და შვილებისთვის ჭუის ასწავლად, რომ ღმერთი ვიწამოთ. ესე იგი დაფარულ სფეროში ვერ შევალთ ჩვენ. იმიტომ კი არა, რომ ამას დავარღვევთ. ჩვენი გონება ვერ გაწდება დაფარულში შესვლას და ამოღებას. ერთ-ერთი არის ასეთი. ადამიანის თავიდან ბოლომდე შემეცნება და თუნდაც სიკვდილის ფენომენის გარკვევა. ეს დაფარულია, ვერ გავიგებ. ინფორმაცია კი ისეთი მოვიდა, რომ სიკვდილი როგორც ასეთი ღმერთმა გამოიმარჯვა სიკვდილს. ჩვენ რისაც გვეშინოდა, ის აღარ იქნება. ამიტომ საჭირო არის ახლა ამ ცნობის ისეთნაირად მიღება, რომ ჩვენ რეალობამდე განცხადებული შევიდეთ ჩვენ და აღარ უნდა გვაწუხებდეს ეგ პრობლემა. მაგრამ აქ თავში ჩანს კიდე რა. ერთია რომ მივიღე ეს, მაგრამ სანამ ახლა მე როგორ გადავალ, მე არის
თქვათ გამოცდების ტანჯვით ჩაბარება და ადვილად ჩაბარება. არის თქვათ ექიმთან ოპერაციის ძალიან უმტკივნეული ჩატარება, მტკივნეული ოპერაციაც ხომ არის ესეთი რამე. აი აქაც ვაშინებს ჩვენ ის როგორ გადავალთ. ტანჯვა წამებით არავის არ უნდა გადასვლა. 2 წლიანი, 3 წლიანი, ხალხი ვიცი 5 წლიანი, მუდმივად ტკივილები, ტკივილები, ტანჯვა ფსიქიკაცუ განადგურებული არის. და არი ადამიანები რომ იცი ათვილად გადადიან, ათვილად გაიარეს ეს. ჩვენ ქრისტიანები ვიცით რომ უკვე წმენაით ვიცით რომ ჩვენ არ გავქრებით, ჩვენ გავაგრძელებთ ცხოვრებას უფრო მაღალ სტატუსში და უფრო მაღალ ინტელექტუალურ დონეზე. ვიდრე ახლა ვართ. მაგრამ რა გვაშინებს ხო იცით? აი როგორც ექიმის კაბინეტში დგომა გვაღელვებს ჩვენ. ელემენტარულად იცით რომ არაფერი არ მოგივათ სტომატოლოგთან, მაგრამ არავინ არ მითხრას რომ რელაქსაციის მდგომარეობაში აი მასა. ყველა დაძაბულია. უბრალოდ ინტელექტის ზოგს ძალიან ძლიერ დააკონტროლებს ამ მდგომარეობას, ზოგს ინტელექტუალური სიმწერე რო აქვს, კევის წივის პირის დაღებაზეც კი. აი პირის დაღება ეშინია, ხელი აი თრთის კანკალებს, მაგრამ ორივე ერთად მაინც ესეთი დაძაბული არის. და ის 1 საათი მისთვის არის ტანჯვა. თუნდაც ის კბილებს უწმენდავდეს, ქვებს იღებდეს და არაფერს არ აკეთებდეს. აი ეს არ უაშვენებს ადამიანს და დომაც ახლა არ ასასურველი პროცესია ახლა მეგობრებო. შეჩვეულ გარემოში ვართ. სხეულსაც ეჩვევა ადამიანი ახლა შევეჩვიეთ ხო ჩვენ სხეულს და ქსიამოვნებს. კარგია, გადავაადგილდები, ხელის ხელს ვიღებ, ვიდებ, ვეფერები ხელს მოვკიდებ რაღაცას და აი ამასთან განშორება არის ტანჯვა. მერე მეც კარგად იცოდა და ამიტომ არის რომ ჩვენ არ ვფტოვებს აი ესე აბსტრაქტული სულიერ მდგომარეობაში. ის გვეუბნება განდიდებული სხეულით მოხვალ. არ შეიძლება სიცოცხლის ფორმა თუ არ ექნა, ის სიცოცხლე არ არის. ერთია ღმერთი რომელსაც ჩვენ ვერ ვიმეცნებთ და ის აბსოლუტური სულიერი და ის რო შემოდის ადამიანთან კონტაქტში ფორმას იღებს. სხვადასხვა სასიცოცხლო ფორმას იღებს. ერთგან მიიღო თქვათ მატერიის ფორმა, ცეცხლის ნივთიერების ფორმა მიიღო. მეორეგან ვირი დაალაპარაკა იქიდან შემოვიდა. თქვათ ადამიანის ფორმით მოდის ხომ? აცოც. ეს ნახეთ თეოფანია ქვია ამას ხომ? და ყველაზე მაღალი ის მიაღწია აი ადამიანის ფორმაში რო შემოვიდა უკვე ღმერთი. თავად ღმერთი და არა აალაპარაკა რაიმე. იქ ახლა ვირი ღმერთი კი არის ცა ვირად. უკაცრავად პასუხია. ღმერთმა აალაპარაკა ვირი, სასწაული მოახდინა, დაუშვა და მამეტყველდა ვირი. ჩემთვის ეს ძალიან მისაღები არის და არაფერის ღაპარი არ არის. ყოვლის შემძლეობა ღმერთის ის არის რომ ეგ თუ არ გააკეთა რაღა ყოვლის შემძლე ხარ. არაფერი პრობლემა არ არის სიტყვით სამყაროს შემოქმედისთვის, სიტყვით რო გააჩინა ვირი აალაპარაკოს. აი ამ ეტაპზე რო არ ალაპარაკებს ძაღს, არ ნიშნავს ეს იმას რომ არ შეუძლიეს. მას ყველაფერი შეუძლია. ამ ეტაპზე რომ მე მაგალითად არ მიკეთებს ისეთ რამესო, ერთი სიტყვა და უცებ მე განდიდებული სხეულში გადავისახე და სიკვდილი არ გავიარე. ეს არ ნიშნავს იმას რომ ეს არ შეუძლია. ხო, იყო ადამიანები ამას აკეთებდნენ. აი სწორედ ამ აკეთკენ რომ მიდის ჩვენი მუშაობა, ეს არ ნიშნავს იმას რომ მე ვარ კალდეკარი და ისეთნაირად არ ვკრთები და როგორ არა კაცო, მაინც არასასრულებელი პროცესია კაცო. ექიმთან მისვლა ელემენტარულად არასასრულებელი პროცესია, მაგრამ მე ჩემი ინტელექტუალური დონი და იმით მივდივარ მასთან ეს იგი საჭიროა, მაგრამ არასასიამოვნო. და არის ხალხი ღრიალით მედის, ღრიალით მოდის. საშინელი ტკივილები აქვს. ასევე არასასიამოვნო პროცესი იქნება გარდაცვლა ჩემთვის, თქვენთვის, ყველასთვის. მაგრამ ეს გამაგრებულია იმით რომ ეს არის გასავლელი და ერთი კარიდან მეორე შეგა თხარ დამთავრდა. უკვე კარგად ახარ. განსაკუთრებით ქრისტიანი. რატომ განსაკუთრებით ქრისტიანი? იმიტომ რომ მან გამართლებული არის ეს. ეს გამართა არ ექვემდებარება განკითხვას. გამართლდა იმის გამო რომ მან აღიარა თავისი ცოდვილობა, უსუსურობა, უმწეობა და ღმერთის გარეშე ცხოვრება მას არ შეუძლია. წარმართველი ღმერთის გარეშე, რომელიც წარმართავს მის ცხოვრებას და ცდილობს სულ ყოველთვის იგი გაიზარდოს სულიერად და მუდმივად ბრძოლ ებრძვის ის ძველ კაცს, რომელიც მანამდე ისე იყო შენვითებული ამ ძველ კაცთან, რომ აიგივებდა თავის მეს ამ ძველ კაცთან, ცოდვა დაცემულთან. და როცა უკვე ცოცხლდები, შენ მტერი ხარ ძველი კაცსა, რაც აღწერილია პავლესთან რომელთან წერილი, რომელთან მიმართ მეშვიდე თავი. მეშვიდე თავი ძალიან ძლიერ თავია, ბერჯელოგა გავიხსენე მე ესა და ვისაც ეს გამოცდილება არ ქონია, ვერც გაიგებს რა წერია. რაღაცნაირად უნდა მიხვდეთ, რომ იბადება კაცი და ეს პროცესი ნამდვილად არის,
როგორ ებრძვის შენამას, ის გიტევს მუდმივ ბრძოლა. ქრისტიანობას დაყვანა ესე იოლი იმით, რომ იცი რა არის, სანთელი დაანთე, ღვთელთან მიხვედი, ესე, აი ეგ ვიცოცხლე, ეგ რო ეგრე იყოს მაგარამია. არ არის ესე. აი ესე არ ხდება რა, რიტუალებით შენ რაღაცა მორალით და რაღაცა მათხოვარს ფული მიეც და სახს წამოხედი გადარჩები, ეგ გამორიცხეთ. იქიდან აი შიგნი ჩემი მე უნდა შეიცვალოს კაცო. და სწორედ ამას იძახის დავითი, რომ ახალი ადამიანი რა, შემქმენი რა, ახალი ადამიანი. და ასევე როგორ ხდება ამას იობიც. ასევე პავლემ განიცადა ეს. იყო ხალხი, რომლებმაც ეს განიცადეს და სწორი ის არის ინფო. და თავად მაცხოვარმა ხო საერთოდ რა ვიცი, მაგან გააოცა ყურებ ჩამოყრილი თავისი მოციქულები, როცა ეახლა იგი დაკეტილ კარში. დაკეტილ კარებში შევიდა. მანამდე ის ვერ შედიოდა დაკეტილ კარებში. სხეული ქონდა და იჭერდა. შეეძლო მას წყალზე გაეარა. მაგრამ დაკეტილ კარებში მხოლოდ განდიდებული სხეული რო ქონდა, მაშინ შევიდა და გააოცა სუყველა. ყველას ეგონა მეჩვენებაო. ნუ ერთ კაცი შეიძლება галлюцинаცია ქონდეს, მაგრამ ერთდროულად ახლა კოლექტიური галлюцинаციობა ესეთი რამე არ არსებობს რა. კოლექტიური галлюцинаციები არ არსებობს. არსებობს ინდივიდუალური. აი აქ ყველა მოწაფე მიხილა ეს და არა მარტო მათ. ესე იგი ინფორმაცია არის სანდო, რომ სიკვდილზე გამოიმარჯვა და სადარო ის სიკვდილო შენი ნექტარი. გამოიმარჯვა მან, გამოიმარჯვა. აი ახლა ამის დაჯერება უჭირს ადამიანს, იმიტომ რომ ცოდვა დაცემულ ადამიანს შიშები აქვს. ყოველდღიური ცხოვრება ისე ამძიმებს მას, რომ ცოდვას ცოდვა ემატება და გრამობით შემოდის რა ეს ცოდვა, ისევ ცოდვაში რჩება და შიშით სწორედ ცოდვის ბრალია. ტყივილიც ახლავს ამას, მაგრამ მე ერთი რამე შემიძლია ვთქვა. ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ქრისტიანული ცნობიერება ეს ისეთი ცნობიერება, რომ სკვდომის პროცესში ანესთეზირება ახდენს სხეულისას და ქრისტიანი არ უნდა იტანჯებოდეს. აი ქრისტე მაგალითად ამის დამადასტურებელია. მიუხედავად იმისა, რომ ქრისტემ ცოდვები აიღო და იმანს უნდა განეცადა ეს ტკივილები და მამამ 3 საათამდე დაუყვანა ეს. არ გაუგრძელა ერთი თვე, ორი თვე, სამი თვე. ხო, ცოდვილი ადამიანი მართლაც ტკივილებში გადადის. ტკივილებია, ცოდვის გამო იკრუნჩხება, კვდება. როგორი სიკვდილია, იცით რა, ტანჯვა წამება, აი ხრიალებს იძახის, დამახალეთ თოფი, მიშველეთ რა. რაღაცა დაასრულეთ ეს ტანჯვა. იგი მართლა იტანჯება. და ეს ერთგვარი არის განწმენდა ალბათ, ხო, ერთი რატო უშვებს ამას, ხო, იქნებ ტვენი გაგეხსნას და დაიღრიალო და თქვა რომ ერთო მომიტევე რა. ედვარდას რო დაიღრიალებინა და გამოსულიყო ტელევიზორში ეთქვა და მოეყოლა და ყველა საიდუმლოს ფარდა აეხა და საზოგადოება გაგიშდებოდა რა. ეს იქნებოდა მაგარი რამე. რამდენი რამე მაგან წაიღო. ყველაფერი გაუხსნელი წაიღო. დარჩა საიდუმლოებად ყველაფერი ეს. მაგრამ მე დარწმუნებული რომ ამას გავიგებ, რომ გაწავალ იქით. ყველაფერს განვიცხადებს ღმერთი. დაველოდები, მე ვიცი, რომ გავიგებ. რა მოხდა, ვინ მოკლა, რა გააკეთე. სულ ყველაფერს გავიგებ. ეს იმედი რომ არ ამქონდეს, აბა ახლა, აბა ახლა ასე ბლუ აქ ვიყო, იქ ბლუ, აქ ბლუ და მიწაში დამფლუნდა, გავქრე და საშინელება ცხოვრებას, უაზრობა ცხოვრება რა. არა და ცხოვრება საზრისი აქვს ადამიანის გაჩენას. ბიბლია სწორედ გეგმა არის. გამოსყიდვის, ცოდვა დაცემის, საპარო შექმნის. რა ვიცი, ამაზე კარგი მედიტაცია, ამაზე და ამაზე ფიქრი ყოველდღიური. კი არ გააწყენთ პირიქით, გადაგატანებთ ამ კრეტინის დედამიწაზე რაც ხდება. და აზროვნებასაც გიცვლის კაცო. და ვებრძვით მე ჩვენ საკუთარ ძველ კაცს, რომელიც მუდმივად გარბის იცი რა, ცოდვის ჩასადენად, მოსაპარად, კაცის საკვლელად, საჭორაოდ, ცილის საწამებლად, საჩხუბრად, გინდა ყველას დაახჩო. ხო, სულ შენ გინდა რო იყო. აი ეს ბრძოლა აღწერილია და რაღაცნაირი გამოცდილება ამისი სიმართლე გითხრათ მეც მაქვს. პატარა დოზით, მაგრამ მაქვს. ფიქრობ, ვინც ამასთან მუშაობს, იმასაც ეკლება. მოგოდ ვინც გახდა ქრისტიანი, არა რიტუალურად, არა ორგანიზაციის წევრი, არამედ ქრისტესთან ურთიერთობა, ვინც დაიწყო ცნობიერებით, აი იმაში იწყება ეგ მუშაობა. ხოლო როცა ლაპარაკი არის წმენაზე, ხელულობაში ის კი არ არის მიღებული, რომ ბრმარ წმენაზეა ლაპარაკი. სეი გამოკვლევის შედეგად ცოდნაზე, რომელიც უბრალოდ უშუალოდ შენ კი ვერ ყველა ცოდნას ხო ვერ ეზიარებ. ვიღაცა ცოდნი არის და დანარჩენს გადასცემს ინფორმაციას და მეცნიერის ცოდნას. მე და თქვენ ახლა კი არ გვიკვლევია თქვათ ის საგანი რაც იკვლია აინშტაინმა, ჰაიზენბურგმა და რა ვიცი თელი ნიუტონმა და ისე. ჩვენ არ გვიკვლევია, ჩვენ რწმენ თუ ჯერებთ იმას. მე მაგალითად არ გამომიკვლევია დედამიწა ბრუნავს თუ არა, სიმართლე გითხრა. შენ რა გამოიკვლია? მე უბრალოდ მომიდა ინფორმაცია და მჯერა მაგისი. წვენ ამისი მაალდონეზე მაქვს. ხო, არ გამომკლება თელი რიგი რაღაცეები და ცოდნა მე მივიღე და წმენით მივიღე ცოდნა. აბა რითი მიმეღო? ცოდნა არ ვიქნები, ხომ? მე ჩემი ცოდნას ვატარებ, იმიტომ რომ სხვა მომცეს ცოდნა. მე არ მიკვლევია.
საკუთრებ ახლა მე რო დავიწყო ეს ნიჭი თუ არა აქ მოცემული ღმერთჩემთვის, იკვლია რამდენი წგინდა. ამიტომ ღმერთი ყველას კი არ აძლევს, თქვათ, მეცნიერული აღმოჩენების ნიჭს. განსაკუთრებულ ხალხი არის, რატომღაც როგორ იჩებს არ ვიცი. როგორც მაგალითად ისრაელის ისტორიაში რამოდენიმე ადამიანი გამოარჩია და მასთან დაიჭირა ურთიერთობა. მთელ 2 მილიონ კაცში ნახევარში არჩია მოსე. და არც მის დას და არც მის ძმას ის არ ელაპარაკებოდა. ხედავთ, უცნა ეს არ ვიცი რატო კეთდება, მე არ ვიცი ახლა. განა არის კაცი, ვინც შეუძლია თქვას, რომ ყველაფერი იცის. ამიტომ თავად შეიძლება ნიუტონმაც არის უდა ბევრ რაღაცები, იმიტომ რომ ისეთი ნიჭი აქვს ადამიანს, რომ აი ის ეძებს, მან ეს ცოდნა მიიღო, ინფორმაცია მიიღო, მე ამან გადმოგცა ჩვენ და მე ჩვენ ამ ცოდნას არ გვიკვლევია, ისე ვიღებთ. ასე რომ ჩვენ რწმენით ვიღებთ ცოდნასაც. და რა შეეხება ბიბლიურ ცოდნას, ეს ხო ეს ისეთი ცოდნა არის, რომელიც განუცხადა ამერთმა არა საყოველთაოდ ყველას გამოეცხადა, ისე კი ახლა ყველასთვის გამოცხადებულია ბიბლიური წიგნის საშუალებით. კონკრეტულად ის პავლეს ელაპარაკება, პავლეს გადასცემს ინფორმაციას და პავლეს ინფორმაცია ღმერთის ინფორმაციას ავრცელებს. პავლეს ცოდნა თვითონ არ აქვს, ღმერთის ცოდნა არის ეს. პავლე გადაცემს სხვას, რწმენით იღებს ამას და სხვა კიდე რწმენით იღებს ამ ცოდნას. ასე ჩამოვიდა ჩვენამდე ესა. ასე რომ ცოდნა რწმენას ეყრდნობა და ინდივიდუალურად ახლა შენ ღმერთი არ შეგხვედრია და უფრო მეტი ვერც ფიზიკაში ვერ აღმოაჩენ ვერაფერს, ვერც ტექნიკაში. ტექნიკაში ვინც აღმოაჩინა რამე, ის ჩვენ აგერ აქ ვიდებს და ჩვენ ვსწავლობთ. სხვის აღმოჩენილ რაღაცებს რო განცხადებულია, სქემატურად დადებული, ჩვენ ბოლომდეც კი ვერ ვგებულობთ მაგას ხომ? ხო, ვის მიაწოდა ეს რაღაც გამოგონებები და მართლაც ისეთი რაღაცებია გამოგონებული გაოცდები რა. ჩვენ კიდე მას ვიღებთ, ეჭვი არ შეგვაქვს. წმენას ყოველდღიურობაში ჩვენ თუ დავაკვირდებით ჩვენ თავს, ყოველთვის აქვს ადგილი. ჩვენ ყველაფერს რწმენით ვიღებთ. შენ ამე ცოდნით მიიღია. რასაც შენ სწავლობ, ეს ხო სხვისი ცოდნა არის. შენ სხვის ცოდნას რწმენით იღებ. აცრად რო ვიყოთ თანამიმდევრული აქ, დედამიწის ბრუნვაში თქვენ ვერ დაადგენთ. ეს ნიჭი თქვენს არ მოუცია ღმერთს. ეს თქვენ მოგეცათ და ისეთი ილუზიის ტყვეობაში ვართ, ოღონე ჩვენ ვიცით. თანამედროვე აპარატურა ახლა შენ ხელთაგან, მაინც ვერ მიაგნებდი ამას. ეს თავში კარგად უნდა გქონდეს ადამიანს. ჩვენ ეს რწმენით მივიღეთ. და რა შეიძლება რელიგიას განეგ ცოდნას არ ეყრდნობა? რა ცოდნას ეყრდნობა ეს? ესეც ინფორმაციული ცოდნა არის და ეს ინფორმაცია მოწოდებულია უმაღლესი პიროვნების მიერ. ცოდნა რო ეხება სიკვდილს, მეორეთ მოსვლას, აღდგომას, გადარჩენას, ეს ყველაფერი ადამიანმა კი არ მოიტანა. ღმერთმა მოიტანა ადამიანის ფორმით, ეს ინფორმაცია შემოვიდა ანთროპო გარემოში ღმერთის მიერ მხოლოდ ანთროპო ფორმით. აი აქ არის ეჭვირო შეაქვთ ადამიანებს. თუმცაღა თვითმხილველების ეპოქაში როცა შემოვიდე, ძალიან ბევრმა ხო ირწმუნა კაცო ესა და არაბრ მამორწმუნე კი არისო. ცოდნას ეყრდნობა, ხლა ავერამ ვერ იტყვის რომ პავლეს წერილები ეს ცოდნას არ ეყრდნობოდეს. ეს ფანტაზია რომ იყოს ან სურვილები სხვა არის. ეს არის ძალიან ლოგიკურად გამართული და გამდამტკიცებული, დაჯერებული, აი ყובה თვითმხილველი თავის ისტორიას. ღმერთთან შეხვედრის ისტორია. და რასაც იძახის პავლე, ეს არის ღმერთის დავალება. რა ვიცი აქ რატო უნდა შევიტანოთ ეჭვი? მხოლოდ იმიტომ რომ შენ დაშორებული ხარ 2000 წლით და ეჭვის ქვეშ აყენებ ბიბლიას როგორც სანდო მეცნიერულ წყაროს. თუმცა ბოლომდე არ ვიცით რა არის მეცნიერება. მეცნიერება შეიძლება რელიგიაა. რელიგია იმ გაგებით რომ რელიგია ხო კავშირს ნიშნავს და თუ რაიმესთან კავშირი არა გაქვს, იმის შესახებ ინფორმაცია როგორ აქვს? მეცნიერსაც კავშირი აქვს, ესე იგი რელიგიის წარმომადგენელია მეცნიერი. ტერმინებია სხვადასხვა, თორე ის ახლა თუ ერთ ტერმინში მოვაქცევ გავერთიანებ ფერ რაღაცებს რა. მეცნიერიც რელიგიის წარმომადგენელია. ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით. იგი დამიზნებულია ერთზე და იქიდან კავშირი აქვს და გამოაქვს ჩვენამდე და გვაწვდის. მე კიდევ უნდა დავიჯერო, რომ ეს ნიუტონმა აღმოჩენა. იქნება სხვა კაცს აღმოჩენილია ესა, რატომ ნიუტონის? იქნება ნიუტონი არ ყოფილა. რა ვიცი, იყო ყოფილა. ეჭვი ამაში და შემიძლია მე შევიტანო როგორც ადამიანმა. და ვერან ვერ გამაკრიტიკებს, იმიტომ რა ქონა არ ჯერა ნიუტონის არსებობის მომკალი თუ გინდა რა. ისევე როგორც შენ შეიძლება ახლა არ ჯეროდეს ქრისტე და ხო ვერ მოკლავა რა. გაქვს უფლება არ ჯეროდეს. მაგრამ ეგ არ ნიშნავს იმას, რომ არ არის ის კაცი არისო. ასევე ჩემი ურწმუნოება ნიუტონის მაგრამ რა ნიშნავს იმას, რომ ეს კაცი არისო? ეს იყო ეს კაცი. ეს წმინდა სუბიექტურია. ამიტომ რწმენა უფრო სუბიექტურია. და ეს შენი იმიდან ამოდის და ამ კითხვაზე კიდე პასუხები მე იმიტომ გამაჩნია, რატომ არის კაცი ეჭვიანი და მორწმუნე, რომ აი ერთი ტერმინი არსებობს ბიბლიაში, ცოდვა.
ცოდვილი ადამიანის უეჭვიანია. იმიტომ ის დაშორებულია უკვე იმ ჭეშმარიტებებს და ცოდვილ ადამიანის უკვე განმგებელი არ აღმერთია, არამედ სატანა. და სატანის არსებობა ჩემთვის ისეთვე რეალური რამ არის, როგორც მთელი რიგი რაღაცები ხილულ სამყაროში. პირადად ჩემთვის ბუნდოვანობა გაქრა. ღრუბლები გაიფანტა და სინათლე შემოვიდა. მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ მე სხვა ადამიანად, აი მყისი რა ჩემ ფორმა შეიცვალა. მე ისევ ვარ შეყრობილი ამ ცახცახში და შიში. შეჩეული ვარ რა იმ გარემოს, რომელშიდაც ვიმყოფები იმ ადამიანებში და დასრულება ამისი მე არ მინდა, გაგრძელება მინდა. და მე არ ვარ დარწმუნებული, გაგრძელდება ეს უფრო მაღალ საფეხურზე და იმ ხალხთან ვისთანაც ვიმყოფები. აქ შეიძლება ეჭვი შემოვიდეს. და სწორედ ამაზე მუშაობს ქრისტიანი, რომ აი ბოლო ეჭვი თუ შემოიტანა სატანამ ამ დროს დამარცხებული ხარ. და ეს ბრძოლაა, ქრისტიანი იბრძვის არა არსებული წყობილების მიმართ, არა გარემოს გარდაქმნის თვალსაზრისით, ქრისტიანი საკუთარ თავს ებრძვის. ესე ძველ ადამიანს ებრძვის ქრისტიანი, როცა ახალი შემოდის აზროვნება და ახალი შემოდის იო და სინათლე. თორემ სატანას ყოველთვის ღრუბლები შემოაქვს, ღრუბლებით აღარ დავინახავ იმას ხომ, სინათლეს. ღრუბლებში მზე არის, მაგრამ ღრუბელი რო გადაეკრება, მზე აღარა ჩანს, მზე კი არის. საკმარისია ღრუბელი გაიფანტოს ზე გამოვა. ჩვენშიდაც სატანას შემოაქვს ღრუბელი, რათა ამ ბურუსის მეშვეობით ჩვენ სინათლე ვერ დავინახოთ. სინათლე კი აუცილებელია. მუდმივ დარაჯად უნავიყოთ ჩვენ ცნობიერებაში, რომ არ შემოიპაროს ეს. და არატეხოს, არ დააბნელოს, არ ჩამდეს ხელი ღრუბელი არ იყოს, არ დააბნელეს და არატყდეს ქუხილი და წვიმა და ტალახი. და ძალიან ბევრი ადამიანი ესე დადის. კიდევ ვიმეორებ, ცოდნა და რწმენას მე არ ხვლით შევერთმანეთისაგან. პირადად მე ბიბლიური ცოდნა, ეს რწმენას ეხო აბსტრაქტული რწმენა იქ არ არის. მოსეს არ ქონდა აბსტრაქტული რწმენა. მას ცოდნა ქონდა, ისევე როგორც ნიუტონს ქონდა ცოდნა აი მაგა ფიზიკური კანონების შესახებ. გაუხსნა ღმერთმა და მას გაუხსნა იმდენ ხალხში და არა სხვას. და მე ეს გაიზიარა სხვა. მე აღმოჩენილის აღმოჩენა ძალიან ადვილია. ასევე მოსესთან რო ღმერთმა ელაპარაკა, მე უკვე ამბიცია შეეპარა დავის დასაც. იმოდა აი ჩვენ ძველაპარაკება. მოინდომეს მათაც, მაგრამ ღმერთმა აუკრძალა კაცო, არა მოსეს ვირჩევი, მე შენთან არ მინდა ლაპარაკი. ყველასთან ხომ არ არის ურთიერთობა საჭირო. მოსეს დაუჯერეთ. და აი აქ არის ეს საიდუმლოება, მე მაგალითად ამაზე პასუხი ბიბლიდან არ მაქვს, რატომ არის რომ ერთდროულად დღეს შეუძლია ღმერთს აი შენ გამოგეცხადოს ოთახში, დაგიჯდეს, დაგელაპარაკოს და წავიდეს. აი ეს არ ვიცი რატო არაკეთებს. თქვა ის რომ არ უყარხარ? არა, უყარხარ. აი რატომ არაკეთებს ამას, რომ შენი რწმენა თუ დამოკიდებული არის ახლა იმაზე, რომ ღმერთი მოვიდეს და ერთი კაი სასწაული ჩაგიტაროს. ის რომ დარწმუნებული იყოს ამაში და ამას არაკეთებს, მაშინ დამნაშავია. მე ვიტყვე პირიქით. მაინც ის რომ შენ დარწმუნებული ხარ, მაინც არიწამებ მას. ასე რომ შენის გადასაწყვეტია ეს. თორე როგორ ახლა ის ვემეტებით განსაწირავად? რა გაუწირია ყველა? რატომ მოსეს რო გამოეცხადე და ის გადაარჩინე სიტყვაზები და მე რა დავაშავე კაცო? თუ ჩემი რწმენა დამოკიდებულია გამოცხადებაზე და არ მეცხადება მე ის არის დამნაშავე. მე კიდე ეს მასე არ უყურებ. მე უყურებ სხვანაირად. არის გამოცხადება. ჩემ წინ არსებული სამყარო, აი ეს ხილული, მე ბიბლია, იქიდან ხალხი, მან არჩია ხალხი. ის ჩათვალა მან საჭიროთ, რომ პავლეს მეშვეობით დამლაპარაკებოდა. მოსეს მეშვეობით, ადამის მეშვეობით. რატომ არ უნდა ვიწამოს მე არმესმის? რატომ ესეც ხომ ახლა მეცნიერულთაც რომ მიუძღე ბიბლიას, აბატონო მეცნიერული წიგნი არის ესეც. სულ მკაცრად აკადემიურ დონეზე თუ არ არის ნაწერი, მეცნიერულ ელემენტებს ბიბლია შეიცავს, ფილოსოფიურ ელემენტებსაც შეიცავს. ისტორია ხო არის და ფსიქოლოგიასა და სექსოლოგიასა და დიეტასაც შეიცავს. რა არის ეს საკითხი, ამი არ შეიცავდეს? ამ კუთხით ახლა როცა არ მუშაობს ადამიანი, ის მოეჩვენება ამას, ეს ახლა რა დაუჯერო ამას. როგორ გივიწამოთ? ახლა ესე დავაყენოთ საკითხი. თქვენ არ ახართ ახირებული ადამიანი და გინდათ ღმერთი იწამოთ. რა საშუალებებით იწამებდით ღმერთს? აი რა საშუალებით? ადამიანისგან არიღე. მე რო გითხავ, თქვა თვალ ჩავატარო ტრეუკი. მოგატყუო, გამომეცხადა მეთქი. დამინჯერებთ? მაინც არ დამინჯერებ. ამიტომ არ გატყუებ. თორე შენ რომ გამოცხადებაზე იყოს დამოკიდებული, მე მოგატყუებდი. რომ მე გამომეცხადა, დამელაპარაკა და აგერ მე გუშინ ნახე, შენში რო იყოს ესეთი რწმენა, გამოცხადებით იწამებდი. მაშინ კითხო უნდა დავსვათ, რატომ არ გეცხადება? აი გამოცხადება. თუმცა შენ გამოცხადება გაქვს ბიბლიის სახით. ამ ფორმას არიღებ შენ. რა გარანტია რომ ის ფორმა მიიღო? თუ ამას არიღებ, იმას მიიღებ. მე ჯერ ამ თავით ვეგეტყვი რომ
ყველასე ცხადდება ღმერთზე და შენც გამოგეცხადება. მხოლოდ დრო არ ვიცი როდის. აუცილებლად კი გამოგეცხადება. არ არსებობს ადამიანი, ღმერთი არ იხილოს. ეგეთ რამე არ არსებობს. უბრალოდ ლაპარაკი არის ზოგისთვის იქნება ეს სანანებელი ეს გამოცხადება. ზოგისთვის სასიხარულო. ისე კი რასაც ნატრობ შენ ეგ აგიხდება, მაგრამ ვაი რომ ამის შედეგად შენ ინანო. აი რაზეა ლაპარაკი. ამიტომ აქიდანვეა საფუძვლის ჩაყარა საჭირო. და ჩვენ ეს ფორმა, რომელი ფორმაც დღეს და ეს არხი, რომელიც დატოებულია და ეს მანინება, ჩვენ ამით თუ არ ვიწამეთ, არც ერთი სხვა იმით ჩვენ ამას არ ვიწამებთ და მე უკვე მთელი იმეები და თუ ეს მივიწამე, მე ის გვეცხადება, მე მაინც ეს გარდაცვლის მომენტში იქნება სანამ იქით გადავალ, დაგეხმარება კიდევაც, ყველას არ მიატოვებს არავის. არ შევარდნაძეს მიატოვებდა ისა, აი სულის გაძრობის, აი რომ ამოდის, აი მაშინაც, მაგრამ შევარდნაძე იმას არ მიიღებ და ისევე როგორც ეს ფორმა თუ არ მიიღე, არც იმას მიიღებ. ამ ფორმით თუ არ გაგიჯდა ძვალებრიჩი რომ ეს შენი მხსნელი არის, შენ დაფრთხები და არ მიიღებ. ხო, ამ კიდე ისარგლებს სატანა და მოგატყუებს თუ კარგად არიცი და ის შემოგეტენება და ის შეგიყვანს შეცდომაში. ამიტომ არის საჭირო რომ აი აქ ამ ცხოვრებაში ჩვენი გონება ისე წარმართოთ რომ ელემენტარული ეჭვიც ისეთი ლოგიკური წესები ამოვიღოთ ჩვენ ცნობიერებენ რომ ეს ხელს უშლიდეს მის შემეცნებას. ბიბლია ამას ემსახურება და არა დაზეპირებას და დაზოთხვას. ჩვენ პოპოშინაში კი არ უნდა მოვიჯდეთ რომ ვიზეპიროთ რაღაც საზეპიროსავით ეგა. არა, ჩვენი ცნობიერების სტრუქტურა უნდა შეცვალოს ამან. თუ ეს ამას არ შეუძლია დაუპულები ვართ. ჩვენ ვიცით ყველა გამოცდილი ადამიანისგან რომ ღმერთს ძალუც ჩვენი აზროვნების სტრუქტურის შესწავლა ისეთი სტრუქტურის რომელიც სატანისთან უფრო წინაყარია. თუ ლოგიკა და აზროვნება სატანამაც ისარგებლა. ამიტომ დაბლელ და ადამი და შესაბამისად კაცობრიობა ჩვენთან სხვა კატეგორიებით დაიწყო ადამიანმა აზროვნება. უფრო სატანურით. საწინააღმდეგო ღვთაებრივი წესების საწინააღმდეგო კანონები გაბატონდა ჩვენ ცნობიერებაში და ეს უშლის ხელს იმას რომ შემოვიდეს. ამიტომ არის საჭირო ჩვენ გზა გაუხსნათ ახლა ამას და მუშაობა. ხო, და აფიქრება, აწონვა, დაწონა ყველა ოპერაცია და საბუთიც გვაქვს. ესე იგი, კიდე მუდმივი რუდუნება ამაზე, სანამ ჯერ პირში სიცოცხლე გვაქვს და ისე დიდი წყალობა არის, რომ ღმერთი გვადრევს. დიდი წყალობა არ ვაი, 10 წელი კიდე გელოდება, 20, 80, მაგრამ უსაზღვრო არ არის მისი მოლოდინი. გაგიხმავს. მაინც ის როდის ვინდა როგორ. არავინ არ მითხრას რომ ძი 30 წელს კაცი რო გაიხმო. 100 წელი მეცა რა, იქნება მე 100 წლის თავზე გამოვსო. ღმერთი ყოვლის მწოდნია. მაინც ის ის რომ მილიონ წელი რომ იცე, ეს ვერ მოპრუნდებოდა. და რას აგვარიდა ამ კაცის მოშორებით? მე რა გვაჩვენებს? აი ეს კაცი რო დამოტოვებინა, აი შენ ოჯახს დახოცავთ. მერე მადლობასა, შერცხვები. ასე რომ ღმერთის საქმეების გამოცნობა ესე ადვილი არ არის. ამიტომ არის საჭირო მოქნილი ცნობიერება და ჩვენ ცოდნა სხვადასხვა დარგისა იქ გვეხმარება რომ მრავალპლანიანი მიდგომა უნდა გქონდეს ჩვენ ამ საკითხთან, თეოლოგიასთან. და არ ვიყოთ ერთ რაღაცაი მღდელივი და რაღაცაი თეოლოგი ვიწრო სპეციალობით რაღაცა შენ ორგანიზაციის მქადაგებელი რო ხარ. ხომ თავისუფალი, სწორედ თავისუფლება მაგასე გულისხმობს. მე გურიო და არა ხელფასირებული მღდელი რო ხარ და ხელფასირებული დოქტორი. ამით შენ ახლა უკვე სატანას ემსახურები და არა ღმერთს. და ჯეშმარიტი ხალხი ემსახურებოდა ღმერთს და აზროვნებაშიც ჩანს. ჩვენც ახლა მე, შენ და არა მარტო თქვენ, ყველა ჩვენთაგანი ვინც გვისმენს ახლა, სწორედ ვართ ღმერთის შექმნილი ადამიანი და ზეწოლა არ უნდა მოვახდინოთ ჩვენ ცნობიერებაზე. ისეთი ძალით რომ იცი რა არის რაღაც ჩვენი მე უფრო გავაბატონოთ ჩვენში როგორც ყოვლის ცოდნე და ჩვენ ვაცხადებდეთ ცოდნაზე მეტ პრეტენზიას ვიდრე ღმერთს მოუცია. ადამიანს სწორედ ეგაგება აქ რწმენა აქ იმისა რომ ყოვლის ცოდნე პიროვნება ვარ მე და ამიტომ თუ ცოდნით ვერ მივაგენი ღმერთს ესე ღმერთი არ არის. მე კი ვიძახი პირადად მე ყოვლის ცოდნე პიროვნება არა ვარ. ამიტომ მე ღმერთს მივაგნებ თუ არა მისი დახმარება, მისი შემწეობა. ამიტომ მე ვრჩები შეზღუდულობის სფეროში. მე არ მაქვს პრეტენზია რომ ცოდნით მივაგნებ ღმერთს. თუ თქვენ ეს პრეტენზია გაქვთ, სულ ამაოდ წვალობთ. გავადრო და ამას მიხვდებით. ვერ მიაგნებთ მაინც, იმიტომ რომ ცოდნით ვერ ამერ მიაგნო ამას. ვერავინ, ვინ კაცო ყველაზე გიგანტი მოაზროვნეები დავასახელოთ ისტორიაში. გიგანტი მოაზროვნე როგორც 10 ვერ მიაგნეს ვერამად. ცოდნით გინდათ მიაგნოთ თქვენ, ესე იგი აცხადებ იმას, რომ ღმერთზე მაგარი ხარ. აი რატომ არის ქრისტიანი, რომ აი უნდა მოხდეს აი გულის მოდრეკა. კრუშენია რუსული სიტყვა, როგორ არის ქართულად, აი კრუშენი მოდრეკა, რაღაცაი რაღაც დამსხურება გულის რაღაც და დაუძლურება. შენ უნდა შეხვიდე სფეროში, რომელი აღარაფერი აღარ შეგიძლია.
და არაფერი არ იცი. მაშინ იწყება აღორძინება. პარადოქსია, ესე იგი, შეგნება იმისა, რომ მე არაფერი არ ვიცი, ცოდნასთან მივყევარ და ეს ცოდნა ღვთაებრივია. ის მიგმიწყვება მე და არა ადამიანი მცოდნე. ან ჩემი თავი, ან სხვა ადამიანი, უფრო მცოდნე და ვეძებ უფრო მცოდნე ადამიანს. ღმერთის შემეცნებასთან ადამიანი საერთოდ არის ძალიან უსუსური. ვერ შეიმეცნებს ვერავინ. დავყაბულდეთ აი ამ იმაში, ამას რატომ არ გვინდა ჩვენ მივიღოთ ჩვენი მდგომარეობა ისეთი, როგორიც ამჟამად არის, შეზღუდული, უსუსური, უმწეო და ძალიან ძალიან მართლა აი დიდებული კაცით კუბოში რო ჩავარდება და 2 მეტრა მიწას მიგიზომავენ. აი იქიდან დაინახეთ თქვენი თავი და რაღაცას იგრძნობთ. მე არ ხვდები, სიდიადე შემოდის და ღრმად გუჭერუდეს ერთი რამე. სიცოცხლე არ მთავრდება ესე, როგორც ბევრს წარმოუდგენია. სიცოცხლე ეს არის წვეთი. ჩვენი სიცოცხლე მიწიერი, ერთი არის წამია. ყისიერი ეს, მარადისტობასთან შედარებით. მარადზე ესეც არ არის. წამის რაღაცა მეათასებებიც არ არის. და საერთოდ არაფერი არ არის. სიზმარია კალდერონის სიტყვით, აი ეს. და აქედან არის გამოსვლა, კარგი და მარადისობა უკვე ჩემთვის წარმოუდგენელი ცნება არის. მე არ ვიცი ეს რა არის. აი ერთი კი ვიცი რომ ყოფნა რომ კარგი არის, მე აქედან შევიგრძენი. ყოფნა არის კარგი, გამოვლენა ყოფნისა. თქვენ წახან ახსენეთ ტვინის ფიზიოლოგიური მატერიალური თვისება. ტვინი ჭკნება, ეს არაფერი პრობლემა არის. თქვენ არ უნდა გააიგივოთ თქვენი სუბსტანციური სულიერი არსი მატერიასთან. ამ სულიერი არსის იარაღი კი მატერიაა, მაგრამ სწორედ ის არის მთავარი და არა ეგ. ეგ შეიცვლება უფრო მაღალ განვითარებული ისეთი რაღაცა ნივთი ან მანივთიერება ან მატერია გვექნება, რომელიც არც გაიხწნება, არც დალპება და ენტროპიას არ დაექვემდებარება. აბას პავლეს წერილი რომ მოიყვანე კორინთელების კითხვა არის დასმული და პავლე პასუხობს. როგორ არის თვითონ როგორ ხდება ეგ აუსიცოცხლო თუ არ მოკვდაო ის როგორ განახლდებაო? ლაპარაკი არის რაზე? ეს ხეული. ეს ხეული უნდა ჩავიდეს და სული უკვდავი რო არის შეიმოსება სხვათ. და მაგალითები მიტომ მოყავს სხვადასხვა მაითეებსის იმის ამის და ხორბლის და ამის შემდეგ. ეს ზუსტად უნდა გავიგოთ რაზეა ლაპარაკი. და სწორედ მაგათზე უნება რომ სულია მთავარი და ნუ გაშინებთ სხეულის კუდომისა. იქომათ გნოსტიციზმს შეიჭრა იმ ეკლესიაში და შეერია ქრისტიანობას და ქადაგებდნენ თქვათ აი აბსტრაქტულ სულს, სულის ყოფნას ხორცის გარეშე. პავლე ეკამათება რომ სული არ შეიძლება სხეულის გარეშე იყოს. და მოყავს ეგ მაგალითები. ასე რომ სული შეიმოსება. და ეგ რწმენის მომცემია. მეც მაწუხებდა ის რომ რა თმინდა სული უფეხო, უხელო და გადაადგილება რო არ შეუძლია. წარმოგიდგენია თქვენი ყოფარა მაგის გარეშე? ეს ტანჯვა არის ხო? სიზმარი ანალოგიური ძალიან უხეშ შედარებაა. სიზმარში თქვენ დადიხართ, მიდიხართ, მომართ, დაბურკილი ხართ, ცუდად ხართ. აფრინდებით, გადაფრინდებით, მიყვა, მაგრამ აშკარად გძნობთ, რომ რაღაცა არასრულ ყოფილი ხართ. რაღაც მაგ მდგომარეობაში რა თმინდა ვიყო, რომ გნოსტიკოსები რომ მასწავლა სული იქნება ისე და რა. არა პავლეუნება, არა, სხეული აღსდგება, აღსდგება. განდიდებული სხეული შეიმოსება შენი სული, ვითარცა ის მაგალითებია ჩამოთვლილი და ეს იმდენად რწმენის მომცემია. და რწმენა გააქვს, მომცემი კი არა, ილუსტრაცია ისეა დახატული, თითქოს პავლე მეს ნახა. არ შეიძლება ფანტაზიით კაცმა ეს მოიგონოს, იცი, ან თეოლოგიურ, ფილოსოფიური სპეკულაციით, იმიტომ რომ პავლეზე უფრო ძლიერი ფილოსოფოსები იყვნენ და ამას ვერ მიაგნეს. პლატონმა ხო ვერ მიაგნო ამას. ესე იგი, ამას განუცხადა ღმერთმა. პლატონი იყო მოაზროვნე ფილოსოფოსი, მაგრამ იმას არ განუცხადა. ამიტომ იქ შეცდომებს ვიპოვით პლატონთან ბევრს. აი რაღაცა გულშემაწუხებელ თეორიებს, იმედის მომცემი არ არის. რაღაც არ მაკმაყოფილებს რა, ესე სხეული გამოვიდა და არც უკდავი სული არ ვიცი როგორ. პავლე მეუბნება, ახალი სხეულში შეიმოსები, რომელიც არ დაჭკნება და ეს საიდან ვიცი? მე ვიცი ეს სხეული როგორია. מחარებს ეს. მე სწორედ მაშინებს ამის დაკარგვა. პავლე მეუბნება, ამას დაკარგავ, მაგრამ უკეთესი იქნება. რაღაცა თვისებრივად უხრწნელი. უხრწნელი და ლამაზი. ნამდვილად ესეა. ეხლა ჩვენი სილამაზე ყოველ დღეს, ყოველ იმაში სფერს იცვლის. თუ დაკვირდებით ბავშვი ყველაზე კარგი როგორი ლამაზია პირველი წელი, მეორე წელი და მერის ფორმებს იცვლის, მერე რაღაც გარკვეულ იმას იმ ფორმას სხვა სილამაზე წარმოაჩენს და მერე იწყება ნელ-ნელა სახეცვლილებები. სილამაზე მოკლედ გრადაციული არის ჩვენ სხეულში. მერე იქნება სტატიური, მდგრადი და უცვლელი. და რა ერთხელ და სამუდამოდ მოცემული სილამაზე უფრო მაგარი არ არის, რომელიც არ იცვლება. რა თქმა უნდა სილამაზე რომელიც იცვლება. ზე ლალამაზი ბავშვობა გაქვს, როგორი ხარ მე და გარდა მოხუცი როგორი ხარ და გარდაცვლებს საერთოდ სახე საშინელება არის.
სილამაზე აღარ არის. ეს არის დეფორმირებული სხეული, ტვინი, ყველაფერი. თუ გინახიათ წინა პერიოდი გარდაცვალებისა, აი შევარნაძის ბოლო სურათი ნახეთ, კალაიმის ნახეთ, რა ქვია იმ სერებრიანსკის. აი ნახევრად ეს ვერ ვიცანი კაცი რა. აი რა არის ეს? და ნახე პავლემ რა თქვა. თუ მასი სული გაწოცხლებულია სერებრიანსკში და შევარნაძის სულში, ისინი ახალ სხეულს შეიძენენ. ყველა ვარიანტში ესენი სხეულს მაინც მიიღებენ, უხრწნელს. მაგრამ განდიდებული სხეული იმის განდიდებულია, რომ უკვე შენ 64-ის მკვიდრი ხარ და არაჯოჯოხეთისა, სხეულს კი ყველა შეიძენს. არავინ არ იქნება სული. აი სული შევარდნაძე, სული ვთქვათ რომელიღაცა, არა არა, სხეულს ედიკა შეიძენს. უბრალოდ ამ სხეულით ის აწავა. ვისთან იქნება? სხეული გამოყვა ადამიანსაც, მაგრამ უღმერთოთ სხეულმა ისეთი ყოველ საათო და ყოველ დღიური კვდომა განიცადა, რომ ამის შიში დალია ადამიანმა სული 930 წელს. მაგრამ იმწმენით, რომ ღმერთი რაც დაპირდა მას და ამწმენით თუ გარდაიცვლებოდა, იგი აღსდგებოდა ყველა ვარიანტში და აღსდგება კიდევაც უყველა ადამიანიდან მოყოლებულ უკანასკნელ კაცამდე. ყველა აღსდგება. ყველა შეიმოსება. პავლე ამას გადაგებს. ამიტომ რა არის ჩვენი მოვალეობა? ის კი არ უნდა გვახარებდეს, რომ ყველა აღსდგება. ჩვენ უნდა გვახარებდეს, რომ განდიდებული სხეულით, განდიდებული ვართ, გამართლებული ღმერთთან წავდგებით მარადისობაში. ეს არის სასიხავლო ინფორმაცია. და ამ ნაწილს ივიწყებენ და შემოაგდ ბევრ სექტანტებს ის, რომ იცი რა, გადავა 1000 სასუფეფში წავიდა. არა, ყველა მიდის, მაგრამ ყველას მიიღებს ღმერთი თავისთან. მე მინდა მასთან ყოფნა და არა მის გარეშე ყოფნა. თორე რო ვიქნებით, ეს ამაზე ორი აზრი არ არის. ღარიბი, მდიდარი, უტვინო, ათეისტი, თეისტი, ყველა იქნება, მაგრამ მე ღმერთთან მინდა ყოფნა. აი ქრისტიანს ღმერთმა უთხრა, შენ ჩემთან იქნები, თუ ჩემმე მიწამებ. მორჩა ერთი სიტყვა თქვა. აი ხემ მაღიარე, მიმიღე, მადლით ხარ გადარჩენილი. შენ ჩემთან იქნები, ამაღამ ჩემთან იქნები, ავაზაკს უთხრა. უხ მაგარი, ას არ მიმიცემდი რომ ავაზაკის ადგილზე მე ყოფილიყავი გაკრული რა. აი რას, აი ოცნება არის ჩემი და ნატრობა, რას ენატრებდი მე თქვა, ვინმე აი ავაზაკის მაგურად მე ყოფილიყავი ჯვარზე გაკრული გვერდზე იესოსთან და იგივე მე თქვა რაც იმან თქვა. იგივე მომესმინა რაც იმან მოისმინა, რომ უთხრა ამაღამ ჩემთან იქნები. აი ერთი სული, აი მეც მითხრას მაგ და მეუბნება. მეუბნება ჩვენ. სახარებაში სული წმინდის. სული წმინდა ხომ მაგის მეშვევით პავლე? აი ჩემთან ახარ, ჩემი შვილი ხარ. მთელი რომაელთა წერილი, გალატელები, მაგაზე ალაპარაკი ხო? და თუ ეს არის წამეთ და თუ არ გაიგე, აბა ხო ცოდნეთ როდის, როდის რამდენხანს იცოცხლებ ამ ცოდნები და ამოწურავ კი ცოდნას? ამოიწურებე ეს ცოდნა საერთოდ. შეიმეცნებთ კი ცოდნით და კანონებით, მიწიერი კანონებით, ღვთაებრივი კანონების შემეცნება თუ შეიძლება. ანალოგიებით შეიძლება მიწვდე, თორე როგორ შეიძლება მიწიერი კანონები სხვა რამეა? ღვთაებრივი კანონები სხვა რამეა. ეს განზომილება სხვა არის, სხვა არის. დროისათვის აქ სხვანაირია, იქ სხვანაირია. მე მგონი ყველა მიცეს ეგა. ასე რომ აქ მე ვერ შევიმეცნებ, რა ვქნა ჩემო კარგო. მე ფარხმალი მაგ დაყრილი და მე ვერ შევძელი და თუ შენ შეძლებ, მე შენ მასწავლებელი მე მოწაფე. ყურმოჭრილი მონა ვიქნები თქვენი. თუ ამას თქვენ შეიმეცნებ და მასწავლეთ და ყველაზე კარგი მოწაფე მე თქვენი ვიქნები. არ შეგეკამათებით, არ წაგეჩხუბებით, ყველაფერს მივიღებ ამას. ოღონდ მოგისმენთ და ნახავ რა დონეზე გახვედით. ჰე, მიდი გელოდები, შეიმეცნეთ. მე არ ვარ მოწინააღმდეგე. ვეძებ ადამიანს, ვის აქვს შემეცნებული ეს რომ დავემოწაფო. ვერცეთ ფილოსოფოსს ვერ დავემოწაფე, მხოლოდ იმიტომ რომ მას ეს საკითხი მე რომ მაინტერესებს, არ ქონდა შემეცნებული. აი იესოს მოწაფე. მიკადრა მან. ღმერთმა და ამას მე არ მოშორდები, სანამ პირში სული მიდგა. ეს არის ჩემი მასწავლებელი. და მასახარებიდან ყოველ იმაზე მაფიქრებს ამაზე. მიკადრა მე, კაცი ცოდვა დაცემული და თავისი საჩუქარი, აი მადლით ვარ გადარჩენილი. მომიწოდა, ნუ ჩათვალეთ არჩეული. მადლობელი ვარ მე ამირჩია წინ და წინ, სანამ სამყარო გაჩდებული მე გავჩდე ამირჩია და აი ჩემთან ისურვა მან ურთიერთობა ბიბლიის მეშვეობით. მომიტანა წიგნები ერთი მეორე, მაცნობს ადამიანებს, ვინც ამაზე, აბა მაცნობს ადამიანებს, ვინც ამაზე კითხვას მისმენს, მაცნობს ადამიანებს, ვინც თუნდაც ისმენს ამას. ეს მადლობა მას. ხო, მე იმიტომ რომ სიმენის პროცესშიდაც ჩემი რეალიზაცია ხდებოდა უფრო მეტად უახლოვდების საგანს და მოვლენას და აი ამ ფენომენს, რომ ესაც ქრისტიანობა ქვია. ასე რომ სახეზე არის ჩემო კარგო ეს და თუ თქვენ ამას სხვა მეთოდოლოგიით შეგიძლიათ მიაგნოთ კეთილი და პატიოსანი, ვინ გეჩხუბებათ, ვინ არის ყორუდაბლუ, მაგას რა ჯობია კაცო, ოღონდ თქვენ ამიაგენით და თქვენ გააღეთ ეკარები და შემოყვებით და გემოწაფებით. სცადეთ, მე ვერ შევძელი.
ვერც ვერ ამბერ შეძლო ვისაც აქამდე გადავხედე. თუ ვინმე მოვა, ვინც ამას შეძლებს, მე აუცილებლად მე იმისი ყურმოჭრილი მოწაფე ვიქნები. მაგრამ არ იქნება ეს, არ იქნება. კი არ ჯიუტად კი არ ვიზახე, ნეტა იყოს, არ იქნება ეს, იმიტომ რომ არის პავლე არის. იესო არის. პავლე კი არის, იესო არის. პავლე არ არის ჩემი მასწავლებელი, იესო არის. პავლე მოსწავლე იყო და მოწაფეები მოაგროვა და ერთ-ერთი მოწაფე მეც ვარ, მიმიყვანა მასთან. მასწავლებელი ჩემი პავლესი არის იესო ქრისტე. მაგრამ ამ მოწაფეებში ღმერთმა პავლე გამოარჩია, მაშინ იქად მასწავლებლებს ყავს კლასში მოწაფეები, მაგრამ რომელიღაცას გამოიძახებს ეთქვის, წყალი მომიტანე. რატომღაც რო უთხრა, რატომ ეს ვერ გეტყვის? აი ეთქვის აბაშიძე, ადექი იცი სამზარეულოს სარცი მოიტანე. ეს გამორჩევა არის და ეს იმას ნიშნავს, რომ სხვა 29 მოწაფემ მასწავლებლებს აგინოს, მე რატო არ დამავალეო? მე მგონი არა, ამიტომ ყველა მასწავლებელთან არის. მაგრამ ერთს უთხრა, წადი და მოიტანე. ის ქრისტე ჩვენთან არის. პავლეს დაავალა ეგ. და თუ მეც დამავალებს, დიდი სიამონები შევასრულებ თუ ძალამიქნ ამისი და თვითონ იცის მან. ახლა კი მე მავალებს პატარა რამეს, აგერა აიღე შენი წამე და რა დონეზე და შეიძლება მეიტანე სიტყვა, რაც შენ გჯერა და გწამს, რაც არ აკწამს არ დაიწყო ბოდიალი. რაც მწამს და რა დონეზედაც განცხადებული არის ღთაებრივი ჭეშმარიტები, ეს თქვი და ბოდიალო და იზეპირო და საზეპიროები და კაც თავი მოაწონო, ახლა კეკლუცობით ინტელექტუალურით, ეს მე მგონი სულიერი სიამაყეა და დაიჯება კაცი. არასოდეს კაცი თავს არ უნდა იწონებოდეს ცოდნით. ცოდნა ყოველთვის უბრალოებასთან უნდა იყოს წინაყარი და ყველაზე ბრძენი კაცი ყველაზე სადა და ბუნებრივი უნდა იყოს. ასეთი იყო იესო, პავლე, დიოგენე, პლატონი, სოკრატე, ესენი იყვნენ ძალიან უბრალო ადამიანები. ჩვენთან დღეს არავინ არაფერი არ იცის, ისე იბღინძება. რაღაცა ლექტორია და ზედა შეხედავს, ხესა ჩამოგართმევს. მქონდა რა ეგეთ ადამიანებთან? აუ, არიქავი, ეჭო, იცი როგორ არის? ოდნავ თუ კითხვას დაუსვენებ, რაღაც ისე კი არ გეჩხუბები და ავსვი რა. აუ, შეურაცხყოფა ამისთვის ამ კითხვა არ უნდა დასვა. სულ უნდა აქო უნდა ადიდო. საქართველოში ხო გავრცელებული აქვს. კაც თუ ოდნავ რაღაცა მისი ნების საწინააღმდეგო თქვი, თან ტკბილად სიყვარულით, ის აიჯაგრება რა. უცნაური ქვეყანა არის რა ამ მხრივ ეს პლანეტაზე ესეთი ადამიანები და განსაკუთრებით ქვეყანა, სადაც დიდი დოზით ესეთი ხალხია დასახლებული. იძულებული ხარ შენც იტყუო, იმამაძაღლო და რა ვიცი, ეს კარგია. ასე რომ ჩემო კარგო, ეს რწმენა, ეს კარგი რამეა და მე მაინც რწმენას და ცოდნას მე არ ყოფ ერთმანეთისაგან. მე სინთეზირებული მაქვს ეგა ჩემ წარმოდგენაში და წიგნებიც მაქვს სხვათა შორის გაცნობილი, ზაერთ უცოტ ერთ ხუთი წიგნი არის ავტორის. სწორედ ამაზე, ნაუკა ი რელიგია ესეთ სათაურით რუსულად. არ რუსული წიგნები არ არის, ინგლისური ავტორები არიან. ინგლისური ავტორები ძალიან ძლიერები, რომლებიც აი სწორედ ამ თემებს უტრიალებენ, ნამუშევარი აქვს ძალიან ბევრი და ძალიან კარგად თათ აქვს დალაგებული, რომ გადავხედე ახლა. ახლა მე თავადაც ბევრი რაღაცები მაქვს. თუ შენ არ ახარ მსათამისთვის, სხვის ნაწერსაც ვერ გაიგებ. შენც უნდა იყო ამ საკითხზეც უცოტა ნაფიქრი, კითხვები მაინც გაგაჩნდეს სწორი. თუ სწორი კითხვები არ აქვს, გამთემას იმ წიგს ვერ წაიკითხა, იმიტომ რომ ის სწორ კითხვებზია პასუხი გაცემული იმ წიგნებში და საერთოდ მეცნიერი ყოველთვის კითხვაზე პასუხს სცემს და შენ თუ ეს კითხვა არ აქვს, იმის პასუხს ვერ გაიგებ. უნდა დაიზეპირო გიჟიკაცივით, ხო?